ტრისტანიჩ! ტრისტანიჩ, უფროსო! ხო! რა გაღრიალებ ბიჭო? გამიღე კარები კაცო! რა გინდა კაცო? სიახლე მაქვს შენთვინა. სიახლე კი არა, შემოდი დრო სიახლე. ბიჭო, რა იყო საქმე არა გაქვს? ტრისტანიჩ, ბიჭო, სიზმარი მესიზმრა შენზე და. რა სიზმარი ბიჭო? ცუდი სიზმარი ვნახე ხო და ხო კარგათა ხარ? ბიჭო, კარგად ვარ მეთქი, რა დრო სიზმარია, რა გინდა ერთი ბიჭო, მიხედე საქმეებს მეთქი კაცო. რა საქმეს ერთ მოგიყვები და წავალ რა. უცბათა. შენ რო აიშებებ ხოლმე ხო? ხო. მოყვები ერთი რა მოხდა, ჰა? ბიჭო, აი ესე გამოვედი, გამოდი აქეთა. აი ესე შემოვდივარ შენ კაბინეტში. შემოვდივარ შენ კაბინეტში, დაგინახე, მოგესალმე, გამარჯობა ტრისტანი. არ მომესალმებოდი და ნახავდი. ხო, მერე გამარჯობა, როგორა ხარ თქო. მერე უცბად რაღაც ალიაქოთის ხმა მომესმა. მანამდე მომესმა, სანამ შემოვიდოდი. ხო და მივედი და მივედი კანადასთან რა და კაცო, მაინც ერთი წამით. რო ყვები ამ სიზმარსა და რომ მიხვედი აქ, ეგრე სად არის? ჯერ წადი, წყალს მოუყევი, არ გაგიგია? სიზმარი ვნახე, წყალს მოუყევიო. ხო და მერე რომ მოუყვები წყალს, მოდი და მე მომიყევი რაღაც შარს არ გადამყარო, კაცო. ე შენ გონია რა თავს რო არ მერე? ე მაგას დებია ჩემიც მეუბნებოდა ცუდ სიზმარზეო, წყალს მოუყევიო, წყალს მოუყევიო, წყალს მოუყევი უკვე. ეხა შენ გიყვები. მივედი ესე, გაიგე, გამშემოსული რო ვიყავ. მივედი და გამოვაღე კანადა და შიგნით ჩემი ცოლი არ დამხვდა. კი. რა არის ესა, ჰა? რა გინდა ქალო აქ? მოდი აქ. რა არის ესა? ვაიმე! აიცა, დაგვაცავდე ხა ბიჭო, ყველას. გელოდი. რა გინდოდა? ეს ის არ არის, რასაც შენ ფიქრობ. რა არის? მე რამდენად ფიქრობ ეგეთ საზიზღრობას, ჰა? მე რა გინდოდა ქალო იქა? ჰა? რა უნდოდა ბიჭო, ესა, ისა. ე, გელოდი. ო. ვერ ახვდები რა ხდება? ვერა. რა ბიჭო და სიზმარში ვართ. სიზმარი. ეხლა რაც ხდება ყველაფერია რა, სიზმარი არის. ბიჭო, ინსეპშენი არა გაქვს დანახი, ჰა? რასეპშენი? სიზმარი? რასეპშენი და ინსეპშენი, ბიჭო, ნაიყო რა. მომისმინე ერთი წამი. რა უნდა მაგისმინო? ერთი წამი, კარგად მომისმინე, კაცო. დაგარწმუნო რო ეგრე. რა უნდა დამარწმუნო შენ, ჰა? რა და დაგარწმუნებ რომ ეს არის სიზმარი სიზმარში. თან სიზმარია, თან კიდე სიზმარში არის, მაშა მომისმინე. ეხლა ხო მე მუქრები შენ არა ხო გინდა. ხო და წესითა მე ხო უნდა შემეძლოს ეხლა გაქცევა, ხო უნდა გავიქცი, არა? ხო და ეხლა ვერ გავიქცევი, ნახე. სიზმარში ეგრე არ ხდება ხოლმე, ერო ვერ გარბიხ. რა შამამხედე ერთ წამი კარგად ნახე. ვაიმე ეხლა მამკლავს გელოდი, სასწრაფოდ უნდა გავიქცე. აი, აი მე ვერ გარბიხარ. ნეტარად ვერ გარბივარ, ალბათა სიზმარია. მართლა ვერ გარბიხარ, ტრისტან? ვერა, კაცო, ვერ ახედა, ამ კი არ მეხალისება, ვა. ვა! რაც ვერ გარბივარ. სიზმარში ვარ ეხლა მე. ჰა? ბიჭო, გინდა კიდე უფრო დაგარწმუნო, ჰა? მოდი აქ. ეს მართლა ის არ არის, რასაც მე ვფიქრობ. არ არის მეთქი, კაცო, მე რამდენჯერ გითხრა, რა არ შენ უფროსა, ჰა? მე არ მენდობი ჯანდაბა, ცოლს მაინც არ ენდობი. პატარა. მოდი აქ შენ, მოდი ერთი წამით რა განა. მანდ რა მინდა? მოდი ბიჭო, სიზმარია, გაერთე სიზმარში, რასაც გინდა იმაი გააკეთებ. რასაც მინდა. მაშა. ყველაფერს. მოდი აქ, აი შეხედე. რა მინდა? რა და შეხედე, სიზმარი არის, ვერ ახედა ამ. აი მე, მოდი. აი მე. გიფრენია რა როდესმე ცხოვრებაში. ხო არა? სამალოტით არა? სამალოტით არა იმითა, ვითომ აი ესე, ჩიტივით ხო არ გიფრენია? მოდი ვაიმე! ეხლა ადექი, ეს ხო სიზმარია ბიჭო. გადახდი ფანჯრიდანა, ხელები გაშალე და როგორც ჩიტი და რაღაცას მატყუებ ეხლა შენ. ხო არ გატყუებ მეთქი. აი ეხლა, მომისმინე კარგათა, შენ გადახდი, თუ არ გაფრინდე, გინ სიზმარში იყო ძმაო, გინ ცხადში, რაც გინდა ის მიქენი. რო არ გაფრინდა რა? ხო. იცოდე ამოფრინდები და მე ნახეთ რა გიქნათ. სიტყვას აი ცა, სიტყვა ხო მომეცი? მაგრამ მიდი გაფრინდი მერე ჩვენც და გეწევით, მიდი აი გავედი, ეხლა იყურე. აი შენ კიდე. გადავშით? მე მგონი გადავშით. ძლიერ სანამ აგშორდა ესე შეჩვენებული. ახლა არავინ აღარ შეგვიჩნის გოგო ისა რა არა მჯერა. ტრისტანი! აი მე დავფრინავ ტრისტანი! რა მაგარია! კიდე აქ ხარ თქვენა? აი მე! აი მე! ჩაღლიშვილები მაქვს მთები არ დაგაჭრა. შენი. ე რა ზბრები უნდა ვნახო ხოლმე კაცო?